ორსულობის დროს ყველაზე საყურადღებო სიმპტომები: შეშუპება, არტერიული ჰიპერტენზია და ცილა შარდში. ამ სამ სიმპტომს ერთად პრეეკლამპსია ეწოდება, რომელიც შეიძლება იყოს მსუბუქი, საშუალო ან მძიმე. სიმძიმის ხარისხი დამოკიდებულია არტერიული წნევის მაჩვენებლებზე, შარდში ცილის რაოდენობაზე და შეშუპებების სიმძიმეზე. რას ნიშნავს ეს სიმპტომები? ეს ნიშნავს, რომ თქვენი ორგანიზმი ვერ უმკლავდება დატვირთვას, განსაკუთრებით თირკმელები და გულსისარდლთა სისტემა. ამიტომ ორსულობის პერიოდში დიდი ყურადღება ექცევა წოვნის მატებას, რადგან ეს იწვევს შეშუპებას და აქედან გამომდინარე ჰიპერტენზიის რისკიც მაღალია. მნიშვნელოვანია ყოველ კვირას აკონტროლოთ თქვენი წონა. კვირაში 500 გრამზე მეტი წონის მატება შეშფოთების მიზეზია. ხშირად ეს სამი სიმპტომები ერთდროულად არ ვლინდება, თუმცა მათგან ერთ-ერთიც კი შეიძლება იყოს ორგანიზმის კომპენსატორული ფუნქციების დარღვევის ნიშანი.